როგორია დეკრეტული შეუძლებლობის სარგებლობის პირობები საქართველოში და რა შეცვალა 2020 წლის შრომის რეფორმამ? საქართველოში დეკრეტული შეუძლებლობის სარგებლობის ვადა 2 წელია, თუმცა აქედან მხოლოდ 6 თვე ანაზღაურდება სახელმწიფოს მხრიდან 1000 ლარის ოდენობით. ეს არ არის საკმარისი რაოდენობა, რომ შობლის და ბავშვის საჭიროებები სრულად იქნას დაკმაყოფილებული, რის გამოც შობლები ხშირად იძულებულები არიან დროზე ადრე შეწყვიტონ დეკრეტული შეუძლებლობა და დაუბრუნდნენ სამუშაო ადგილებს. Საყურადღებოა, რომ როდესაც ვსაუბრობ დეკრეტულ შეუძლებლობაზე, კერძო და საჯარო სექტორებში უთანასწორო პირობებია. სახელმწიფო არავალდებულებს კერძო სექტორს, რომ მათ დასაქმებულებს აუნაზღაურონ დეკრეტული შეუძლებლობა. მშობლები მხოლოდ სახელმწიფოსგან იღებენ 1000 ლარიან დახმარებას. Ჩვენ ვიცით, რომ 2021 წლის მონაცემებით ასეთი არის 415000 ქალი და მათ მიღმა კიდევ არაფორმალურად დასაქმებული მშობლები, რომლებიც ასევე ვერ იღებენ ვერანაირი ტიპის დახმარებას საკუთარი დამსაქმებლისგან. Ту სახელმწიფოსგან. Позитивური молодინების მიუხედავად 2020 წლის რეფორმამ ძალიან ცოტა რამ შეცვალა. წინ გადადგმულ ნაბიჯადონა ჩაითვალოს ის, რომ დღეს დეკრეტული შეუძლებლობის სარგებლობის შესაძლებლობა უკვე კაცსაც აქვს, თუმცა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მას დეკრეტულ შეუძლებლობას დედა გაუნაწილებს. ბავშვის მამას 24 თვიანი საშუალებო პერიოდიდან მხოლოდ 20 თვით შეუძლია ისარგებლოს. ეს ბავშვის მოვლისთვის გამოყოფილი პერიოდია და მისი აღება მამას მხოლოდ იმ შემთხვევაში შეუძლია, თუ მას დედა გაუნაწილებს. დეკრეტული შეუძლებლობით მამის მიერ სარგებლობის შემთხვევაში 1000 ლარიანი დახმარება ორად იყოფა. დედას მინიმუმ 4 თვის ანაზღაურება უნდა შეხდეს, მამას კი 2 თვის. სამწუხაროდ რეფორმის მიხედვით ორივე მშობელი ერთად ვერ ისარგებლებს დეკრეტული შეუძლებლობით. რეალურად მამას უნდა ჰქონდეს უფლება ექსკლუზიურადაც ისარგებლოს დეკრეტული შეუძლებლობით და ერთდროულად გავიდეს დეკრეტულ შეუძლებლობაში დედასთან ერთად. ევროდირექტივების მიხედვით მამას მინიმუმ 10 დღით უნდა განესაზღვროს დეკრეტული შეუძლებლობის უფლება. აქედან გამომდინარე, მიგვაჩნიან, რომ სახელმწიფომ უნდა გაითვალისწინოს გენდერული დისბალანსი და მისცეს მშობლებს საშუალება ისარგებლონ სრულფასოვნად და ღირსეულად დეკრეტული შეუძლებლობით.